მოგესალმებით, მეგობრებო, ეს არის BTS-ის Storyline-ის განხილვის მეორე ნაწილი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პირველი ნაწილი მოგეწონათ და ელოდებოდით მეორე ნაწილს. ახლა კი დავიწყოთ. ვიდეოს პირველ ნაწილში განვიხილეთ Save Me's Webtoon-ი. როგორც ვიცით, Webtoon-ის ბოლოს ჯინია ანალიზებს, რომ მარტო საკუთარი ძალებით ყველას ვერ გადაარჩენს. ის თავად ბიჭების დახმარებით აპირებს ყველას გადარჩენას. ახლა კი წარმოგიდგენთ თეორიებს, თუ როგორ შეიძლება ჯინმა გადაარჩინოს სხვების გამოყენებით ყველა. სოკჯინი დაიწყებს მინიშნებების დატოვებას. ერთ-ერთ ტაიმლაინში ჰოსოკი მოიწვევს ყველას ნამჯუნის კონტეინერში. ამის სათქმელად იუნგი ურეკავს ჯონგკუკს სწორედ იმ დროს, როდესაც ბიჭი შენობიდან გადმოხტომას აპირებდა. თავად იუნგის გადასარჩენად კი სოკჯინი ჯონგკუკს გამოიყენებს. ის ცეცხლიდან გამოიყვანს მას. სოკჯინი არ უშლის ხელს იმ ფაქტს, რომ ჰოსოკი ძირს ვარდება და თავს არტყავს ხიცე. პირიქით ეს ხდება და ჰოსოკი ჯიმინის პალატაში აღმოჩნდება. კიბეზე დაცემისგან კი მას ჯიმინი იხსნის. მაშინ, როდესაც ჰოსოკს საავადმყოფოდან გამოუშვებენ, ის ბიჭებთან ერთად იტაცებს ჯიმინს საავადმყოფოდან. ეჰიონის გადასარჩენად და იმ ფაქტის შესაჩერებლად, რომ მას შემთხვევით მამამისი შემოაყვდება, სოკჯინი იყენებს ჰოსოკს. შესაბამისად, მაშინ, როდესაც ეჰიონს მამამისი უნდა შემოაყვდეს, ჰოსოკი მანდარის მის შესაჩერებლად. ამ ყველაფრის შემდეგ 22 მაისს ისინი ერთად ბრუნდებიან სანაპიროზე. მაგრამ რაღაც მაინც არასწორია და საქმე ეჰიონშია. ეჰიონი ეჭვობს, რომ ჯინი რაღაცას მალავს. სწორედ სანაპიროზე ყოფნისას უნდა ეთქვა ჯიმს, რომ მან გათქვა ბიჭების სამალავი საშუალო სკოლაში და ის არის დამნაშავე. მაგრამ სანამ თავად იტყოდა ამას, ეჰიონმა დაასწრო. სავარაუდოდ ეჰიონმა მოისმინა ნამჯუნის და ჯინის საუბარი და ამ დროს შეიტყო ამის შესახებ. ნამჯუნი ცდილობს ეჰიონი დააწნაროს, მაგრამ სოკჯინი და ეჰიონი ჩხუბს მაინც იწყებენ. ამ ყველაფრის შემდეგ კი სოკჯინი კვლავ ბრუნდება წარსულში. ისევ ამ სანაპიროზე ყოფნისას ჯინი მანქანით მიდის და ბიჭებს მარტოტოვებს ტრანსპორტის გარეშე. იმავე ღამეს კი ჯონგკუკს მანქანა არტყავს. აქ არსებობს ერთი თეორია, რომ ადამიანი, რომელიც საჭესთან იჯდა, არის სოკჯინი და მან სავარაუდოდ ეს სპეციალურად გააკეთა, რადგან ალბათ რაღაცისთვის სჭირდებოდა, რათა სხვებიც გადაერჩინა სხვა ტაიმლაინში. ამ დღის შემდეგ კი ბიჭები კვლავ შორდებიან ერთმანეთს. პირველად ჰოსოკი გაიგებს ჯონგკუკის ავარიის შესახებ და სხვებსაც შეატყობინებს ამ ამბავს. ჯიმინი და ჰოსოკი ჯონგკუკს მოინახულებენ. ეჰიონის მიდის, მაგრამ ვერ შედის პალატაში. ისევე როგორც იუნგი. თუ აქამდე მის მედით დააკვირდებოდით იმ ფაქტს, რომ ის ბიჭები, რომლებსაც ერთმანეთთან უფრო მეტი საერთო აქვთ და ერთმანეთს უფრო კარგად ესმის, თითქოს დაწყვილებულები არიან. მაგალითად, ჯიმინი და ჰოსოკი. ისინი საავადმყოფოშიც ერთად არიან. ასევე ჯონგკუკი და იუნგი, რომლებიც საათობით ისხდნენ ხოლმე პიანინოსთან და ერთად უკრავდნენ. მესამე წვლილი ეს არის ეჰიონი და ნამჯუნი. ჯონგკუკი გაიცნობს გოგონას საავადმყოფოში. გოგონა მას ეხმარება და პოზიტივს და ენერგიას მატებს. აღსანიშნავია, რომ გოგონას როლს იცის იუნა ასრულებს. იუნგი მუსიკას ქმნის თავის გიტარის გოგოსთან ერთად. ეჰიონი გამოიჭერს გოგონას, რომელიც მაღაზიიდან რაღაცის მოპარვას აპირებდა. ბიჭი მის ნაცვლად გადაიხდის. ამის შემდეგ კი რამოდენიმეჯერ ისევ შეხვდებიან ერთმანეთს და დამეგობრდებიან. ჯიმინი საავადმყოფოდან გაქცევის შემდეგ ჰოსოკთან ცხოვრობს. ის შეუერთდება ჰოსოკის ცეკვის კლასს. ჰოსოკი და ჯიმინი ორივე ვარჯიშობს ჰოსოკის მეგობარ გოგონასთან ერთად ცეკვაში. ეს გოგონა პირველ ნაწილშიც ვახსენეთ. და აღსანიშნავია აგრეთვე ისიც, რომ მის როლს ასევე იცის წევრი, ოღონდ ამჯერად რიუჯინი ასრულებს. ნამჯუნი დაინტერესდა გოგონათი, რომელთან ერთადაც ავტობუსში მგზავრობს ყოველდღე. ისინი აგრეთვე ერთ და იგივე ბიბლიოთეკაში დადიან. სოკჯინმა დაინახა გოგონა, რომელსაც დაუვარდა წითელი ბლოკნოტი, სადაც ეწერა გოგონას ოცნებები. სოკჯინი მას ხვდება და იწყებს მისი ოცნებების ასრულებას, ისე რომ გოგომ არ იცის იმის შესახებ, რომ მისი ღეური სოკჯინს აქვს. სამწუხაროდ, ბიჭების ისტორიები ამ გოგონებთან არც ისე კარგად სრულდება. ჯონგკუკი საავადმყოფოდან გაწერამდე შედის გოგონას პალატაში, რათა მას ყვავილები აჩქოს, მაგრამ პალატა ცარიელი დახვდება. გოგონა გაქრა. იუნგი თავისი გიტარის გოგონა დაკარგა. ერთმანეთის გაცნობიდან ერთი თვის შემდეგ ეჰიონი და გოგონა ავტობუსის გაჩერებაზე გრაფიტს ხატავდნენ. ისინი პოლიციამ გამოიჭრა და გაეკიდა. ეჰიონი პოლიციას ჩაბარდება, გოგონას კი ეუბნება, რომ სამალავიდან არ გამოვიდეს. ეჰიონს დაიჭერენ, ხოლო გათავისუფლების შემდგომ გოგონას ვეღარსად პოულობს. ერთხელ ვარჯიშის დროს ჯიმინის და ჰოსოკის მეგობარი გოგონა წაიქცა და ფეხი იტკინა. ჯიმინი იმის ნაცვლად, რომ გოგონას დახმარებოდა, პანიკაში ჩავარდა, საბაზანოში შევარდა და სისხლიანი ხელების დაბანა დაიწყო შეშინებული სახით. სავარაუდოდ, მას ის ინციდენტი გაახსენდა, რაც ბოტანიკურ ბაღში მოხდა. როდესაც ჯიმინი გონს მოეგო და წვიმიან ამინდში ქოლგით ხელში გარეთ გავიდა, დაინახა, როგორ მიყავდა ჰოსოკს ზურგზე მოკიდებული გოგონა საავადმყოფოში. ამ მომენტში ჯიმინი ფიქრობს, რომ ის გამოუსადეგარია. ჰოსოკი გზაში კოჩს დაიზიანებს. მაშინ, როდესაც გოგონა შემოწმებაზე ყავთ შეყვანილი, ჰოსოკი მის ჩანთაში იპოვის ამერიკის ავიაბილეთს. და ხვდება, რომ გოგონამ კასტინგი წარმატებით გაიარა და შემდეგ ეტაპზე გადავიდა. საავადმყოფოდან წამოსვლისას გოგონა ცდილობს ეს ამბავი ჰოსოკს უთხრას, მაგრამ ჰოსოკს საუბარი სხვა თემაზე გადააქვს.
რა თქმა უნდა, მას უხარია მეგობარი გოგონას წარმატება, უბრალოდ თავს მარტოს ვლაპარაკობს. ამის შემდეგ ის სხვა ქალაქში გადადის საცხოვრებლად და ნატკენ კოჩზე მკურნალობს. ნამდვილი ავტობუსის გოგონას არასდროს დალაპარაკებია. მან მას თმის თამაგრი უყიდა და მაშინ, როდესაც გოგონას ავტობუსში ჩაედინა, ჩანთაზე დაუტოვა. სოგჯინის გოგოს ერთ-ერთი ოცნება სმერალდოს ყვავილები იყო. აქვე აღნიშნავ, რომ ეს ყვავილები სინამდვილეში არ არსებობს, არის ფიქციური ყვავილები, გამოგონებული ყვავილები და იტალიურად სიტყვა სმერალდო ნიშნავს ზურმუხტს. ჯინი იშოვის სმერალდოს ყვავილები და გადაწყვეტს, რომ 30 აგვისტოს აჩქოს ყვავილები გოგონას და თან სიყვარულში გამოუტყდეს. სწორედ იმ დროს, როდესაც გოგონამ ჯინი დაინახა გზის მოპირდაპირე მხრიდან და აპირებდა, რომ გზაზე გადმოსულიყო, სატვირთოდ დაარტყა და გარდაიცვალა. სავარაუდოდ ამის შემდეგ ჯინი ისევ ბრუნდება წარსულში და ვარაუდობთ, რომ ბრუნდება იმავე დღეს, ანუ იცვლება რაღაცები და 11 აპრილს აღარბრუნდება, ბრუნდება 30 აგვისტოსვე, მანამ სანამ გოგონა შეხვდებოდა. და ეს ვიდეო, რომელსაც ახლა გავუშვებ, სწორედ ამ ყოველფრის ახსნა იქნებოდა, რადგან ჯიმა უკვე იცის, რომ ეს ვაზა უნდა გადმოვარდეს და საკმაოდ მოწყენილად გამოიყურება. ის მელოდოს ყვავილებს აღარ ჩუქნის გოგონას და აღარ სიყვარულში აპირებს, რომ გამოუწყდეს, უბრალოდ საკუთარ დღიურს უბრუნებს და აპირებს გოგონას მიტოვებას, გოგონა კი მას არაჩერებს. ვიდეოს მეორე ნაწილი უკვე დასასრულს უახლოვდება. აქვე მეგობრებო, მინდა ყველა არმის მოგილოცოთ ის რეკორდები, რაც ამ ბოლო დროს მოხსენით BTS-თან ერთად. ნამდვილად მოსალოდ ამბავია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწია ამ ჯგუფმა ამ ბოლო დღეებში, მით უმეტეს იმაზე მეტი ხალხი აქცევს ახლა მათ ყურადღებას, ვიდრე მაშინ აქცევდნენ ყურადღებას, როდესაც DNA გამოვიდა, როგორც ისიც 2017 წელს რაღაც აღმავლობის ხანა ჰქონდათ და 2020 წელს ჩემი აზრით ეს ასმაგად აღმავლობის ხანა აქვთ. წარმოიდგინეთ, რა მოხდება, როდესაც კამბექი ექნებათ. და რაც შეეხება ამ კამბექს, როგორც თითქმის ყველა არმი უკვე ვიცოდით, კამბექი წესით სექტემბერში ან ოქტომბერში უნდა ყოფილიყო, უფრო ოქტომბერში. მაგრამ რაღაც თეორიები გაჩნდა ჩვენს ფანდომში და მინდა რომ ამ თეორიის შესახებაც ორიოდე სიტყვით გითხრათ, სანამ ვიდეო დასრულდება. ამ ვიდეოში სმერალდოს ყვავილები უკვე ვახსენე. აქვე აღსანიშნავია, რომ ბიქიც აქვს შექმნილი სმერალდოს ბლოგი, რომელიც პირველად 2017 წელს შეიქმნა და ფანები ძალიან დაიბნენ და დღემდე დაბნეულები არიან. 2017 წლის 10 ივლისს ამ ბლოგზე დაპოსტეს. შემდეგნაირი წინადადება. ყვავილების მაღაზიის გახსნას ვაპირებ შუა სექტემბერში. 2017 წლის 18 სექტემბერს კი DNA გამოვიდა და BTS-ის კამბექი იყო. ანუ ახდა ის, რაც დაწერა და ყვავილების მაღაზიის გახსნა BTS-ის კამბექთან იყო დაკავშირებული. ამის შემდეგ ეს ბლოგი წაიშალა და ფანებს ისევ და ისევ ძალიან ბევრი შეკითხვა გაუჩნდათ. მაგრამ ბლოგი დაბრუნდა 2018 წლის ისევ 10 ივლისს. და ისევ დაიპოსტა მსგავსი რამ. ყვავილების მაღაზიის გახსნას ვაპირებ აგვისტოს ბოლოს. 2018 წლის 24 აგვისტოს კი აიდოლი გამოვიდა და დაიწყო Love Yourself Answers era. 2019 წელს ბლოგი აღარ გახსნილა, მაგრამ ახლა 2020 წელს გუშინ, კონკრეტულად გუშინ იყო 10 ივლისი და დაიპოსტა. ყვავილების მაღაზიის გახსნას ვაპირებ აგვისტოს ბოლოს. ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია ვიცით, რადგან ჯიმა თქვა, რომ კამბექი აქვთ ოქტომბერში. მაგრამ დაპოსტეს მსგავსი რა, რომ ყვავილების მაღაზიის გახსნას ვაპირებ აგვისტოს ბოლოს. თუ 2017 და 2018 წელს დაგუჯერებთ და ამ ფაქტს მიუყვებით, მაშინ უკვე გამოდის, რომ არსებობს ახალი თეორია, რომ BTS-ის კამბექი შედგება აგვისტოს ბოლოს. კონკრეტული რიცხვი არ ვიცით, არც ის ვიცით მართლა შედგება თუ არა BTS-ის კამბექი, მაგრამ განვლილ მოვლენებს თუ გადავხედავთ, ჩემი აზრით ეს სწორედ მინიშნება არის, რომ BTS-ის კამბექი გვიახლოვდება აგვისტოს ბოლოს. არსებობს ასევე თეორიები იმის შესახებ, რომ შეიძლება ეს თარიღი აგვისტოს ბოლოს უკვე არ მიგვანიშნებდეს BTS-ის კამბექისკენ და მიგვანიშნებდეს რაიმე ახალი კლიპისკენ, რაც ამ სტორილაინს უკავშირდება, ან რაიმე ახალი ჰაილაით რილისკენ. ასევე შეიძლება Save Me-ს ვებტუნის დაბრუნებისკენ. ზუსტად არავინ არაფერი არ იცის. ესეც სტორილაინის ახსნის მეორე ნაწილი. ამ ნაწილში ძირითადად ვისაუბრე იმ გოგონებზე, რომლებიც ჰაილაით რილებში ხშირად ჩნდებიან. ბიქიტი თუ რაიმე ახალ მინიშნებებს დაგვიტოვებს და რაიმე ხელჩასაჭიც მოგცემს ფანებს, აუცილებლად გავარკვევ ყველაფერს და შესაბამისად ამ ვიდეოს სხვა ნაწილებიც ექნება. მაგრამ ერთადერთი ახლა იმას გპირდებით, რომ მესამე ნაწილი აუცილებლად იქნება. დღესაც კი მუშაობდი მესამე ნაწილზე. მესამე ნაწილში განვიხილავ ახალ ალბომს, Map of the Souls. ყველა ალბომს მოყვება თავიანთი პატარა ნოუთები, პატარა დღიურებივით არის, სადაც კორეულად წერია ამ სტორილაინთან დაკავშირებული ჩანაწერები. მე ეს ჩანაწერები ვიპოვე ინგლისურად გადმოთარგმნილი და ახლა ქართულად ვთარგმნი და მესამე ნაწილში წაგიკითხავთ ამ ჩანაწერებს. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისიამოვნეთ.